მოდი ვნახოთ როგორ მომავალს გიმზადებს ბედი. აი ჩემ ვარიანტიდან ერთი ვარიანტი. ვინც აიჩიეთ პირველი ვარიანტი. შეხედეთ რა კარგი არკანები ამოგვივიდა. ბედი მოგცემთ საშუალებას, შესაძლებლობას, შეცვალოთ თქვენი ცხოვრება უკეთესობისკენ. სწორ გზაზე ხარ და სასურველ შედეგს აუცილებლად მიაღწევ. ნებისმიერ დაბრკოლებას გადალახავ. აუცილებლად ახლო მომავალში გელოდება რაღაცა კარგი ამბავი. ვინც ჩავიფიქრეთ მეორე ვარიანტი. კარმულ გაკვეთილებში ხართ მეგობრებო. უფრო ბრძენი გახდებით და შეძლებთ იპოვოთ თქვენი სამრევლოდ განსაკუთრებული მიზანი ამ ცხოვრებაში. ასევე თქვენ დაბადებული ხართ იმისათვის, რომ დატოვოთ რაიმე ძალიან მნიშვნელოვანი ამ სამყაროში. ეს რაღაცა მრავალ ადამიანს დაეხმარება, მრავალი ადამიანის ბედზე მოახდენს გავლენას. საბედისწერო ცვლილებების წინაშე ხართ. ასრულება გაქვთ სურვილების. წინ მიდიხართ, გაქვთ ახალი გზა. ასევე ბედი გამოცდის თქვენს ძალასა და გამძლეობას. თუ სირთულეების წინაშე ხართ ამ ეტაპზე, ეს ყველაფერი ძალიან მალე შეიცვლება უკეთესობისკენ. კარგი ამბები გელოდებათ. და მესამე ვარიანტი. აქაც ახალ გზაზე ხართ, მეგობრებო. შეგვხვდებათ ასევე ძალიან პოზიტიური, შეიძლება მეორე ნახევარი, შეიძლება მეგობარი, შეიძლება ადამიანი, რომელიც ან ამ ახალ გზაზე წაგიყვანს, ან რაღაცა სიხარულს მოგანიჭებს ამ ცხოვრებაში. არკან მზეში ხართ. მოსალოდნელია უახლოეს პერიოდში ასევე შესაძლოა ორსულობაც. ჯვრის წერა, ქორწინება, კარგი ამბები. ყველაფერში უნდა გაგიმართლოთ წესით. იდეების განხორციელება, ახალი საქმე, ახალი ფინანსური არხი. ფანტასტიკური მომავალი. ჩავიფიქროთ არკანებზე, ასრულდეს ის ყველაფერი დადებითი, რაც დღეს აქ ვნახეთ. დაიყოს ასე. ამინ.